განვაგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენი წინასაუბრის დასასრულს აღვნიშნეთ, რომ ჩვენ უფრო დეტალურად შევეხებოდით საკითხს საღვთობუნებისგან კაცობრივი ბუნების გამდიდრების შესახებ, რაც მაცხოვარ იესო ქრისტეში აღსრულდა მის პიროვნებაში, სადაც ეს ორი ბუნება შეერთდა. ნაწილობრივ უმთავრესი უკვე მივანიშნეთ, უმთავრესის შესახებ ქონდა გადმოცემული ეკლესიის მამათა სწავლება. ამჯერად ამ გამდიდრებას კაცობრივი ბუნებისას იმავე მიმდევრობით განვიხილავთ, როგორც ეს წმინდა იონე დამასკელისგან არის წარმოდგენილი მის ფუნდამენტურ ნაშრომში, ჩვენს მიერ არაერთგზის ხსენებულში, შესაბამის თავებში, თუ რას ნიშნავს მაცხოვრის უმეცრება, რას ნიშნავს მაცხოვრის მონურობა, ეს ერთთავად არის მაცხოვრის უმეცრებისა და მონობის შესახებ, ასეა თავი. რას ნიშნავს მაცხოვრის კაცობრივი ბუნების გამდიდრება საღვთო ცხოველცხოვრობით და რას ნიშნავს მაცხოვრის კაცობრივი ბუნების გამდიდრება საღვთო მეუფებრიობით. ეს ერთი მხარე, მართალია ცალკეთეებში განაწილებული, მაგრამ ერთი მხარეა განღვთობილობისა, მაცხოვრის კაცობრივი ბუნების განღვთობილობისა, ხოლო მეორე მხარე, მეორე საფეხური, ესაა იმავე კაცობრივი ბუნების გარდაქმნა უკვე აღდგომის ჟამს, როდესაც მაცხოვარი აღდგა მკვდრეთით, მისი კაცობრივი ბუნება განღვთობის მეორე საფეხურზე ადის და ესაა განღვთობის ის საფეხური, რითაც მან ნიმუში მოგცა, რომ ყველა ჩვენთაგანის ბუნება, ყველა ჩვენთაგანი ამგვარადვე განიღმრთობა, თუ ჩვენ მაცხოვრის კვალს გავყვებით. სხვაგვარად რომ ვთქვათ, ეს ორეტაპობა განღვთობაში მაცხოვრის კაცობრივი ბუნებისა, უკლებლივ ყველა მოძღვრისგან, მართმედებელი მოძღვრისგან დოგმატურად ქადაგებული, ჩვენ უნდა გქონდეს შეთვისებული როგორც უცვალებელი სარწმუნოება, რაზეც დაფუძნებულია მართმედებლური მოძღვრება, რაზეც დაფუძნებულია ქალკედონის კრების დოგმატი, უკლებლივ ყველა მსოფლიო და მსოფლიო კრებისგან ნაკურთხი ადგილობრივი კრების საღვთისმეტყველო დებულებანი. კვლავ ხაზს გაუსვამთ, რომ ორი ბუნების შეერთების ჟამს მაცხოვრის ერთ ჰიპოსტაში, ერთ პიროვნებაში, საღვთო ბუნებისგან მყისიერად მდიდრდება კაცობრივი ბუნება მაცხოვრისა და მაცხოვარი კაცობრივი ჩასახვისთანავე უკვე საღვთო ცოდნითაა გამდიდრებული, ჩასახვისთანავე საღვთო ცხოველმყოფელობითაა გამდიდრებული, ჩასახვისთანავე საღვთო მეუფებრიობით არის გამდიდრებული და ჩასახვისთანავე ყოვლის შემძლეობის საღვთო თვისება მშვალავს მის კაცებასაც. ამიტომ წმინდა იოანე დამასკელი ცალ-ცალკე დებულებას გვაწვდის ოთხივე ამპუქტთან დაკავშირებით. ჩვენ ეს დებულებანი გამოვაქვეყნეთ, კვლავაც გამოვაქვეყნებთ შეჯამებულად, კომენტარი არც კი სჭირდება, იმდენად ზედმიწევნით და ცხადი აზრია მისგან, რომ ოთხივე შემთხვევაში მკაფიოდ ამბობს მოძღვარი იოანე დამასკელი, შემაჯამებელი თავის თავში მთელი საეკლესიო მოძღვრებისა, რომ პირველი განკაცებისას მაცხოვრის კაცობრივი ბუნება თავის თავად იმგვარადვე უმეცს არის, როგორც საერთოდ თვისება ეს ქმნილებისა და კონკრეტულად ადამიანისა, ამ უმეცრების სრულად შემნარჩუნებელი თავის თავში მდიდრდება უეჭველად ღვთაებისგან საღვთო ცოდნით. და ის ყოვლის მცოდნე ხდება, კაცობრივადაც, ოღონდ გამდიდრებითად. ზედმიწევნით ასე აქვს იოანე დამასკელს, ისევე როგორც მეორე მხრივ მდიდრდება მეუფეობით და ის უკვე ბუნებითად მარადის მონური ბუნების მიმღები კაცობრივ ბუნებისა, მყისვე მეუფებრივი ხდება გამდიდრებითად საღვთო ბუნებისგან. ამგვარადვე ხდება საღვთო ცხოველმყოფელობის დამტევი ეს კაცობრივი ბუნება, ბუნებითად მარადის შემნარჩუნებელი არაცხოველმყოფელობისა და მეოთხე ის მაცხოვრის კაცობრივი ბუნება საღვთო ყოვლის შემძლეობით იმშვალება, საღვთო ყოვლის შემძლეობას იძენს, ანუ ხდება ყოვლის შემძლებელცა მისი კაცობრივი ნება, როგორც ეს ძველი ქართული ფორმით წმინდა ეფრემ ცირეს და წმინდა არსენი ყალთოელსაუს გადმოღებული, თუმცა მარადის ბუნებითად ინარჩუნებს, რა თქმა უნდა, უძლურებას, ისე როგორც ყველა ადამიანს კაცობრივი ბუნების ქონეს და ზოგადად ქმნილებას ბუნებითად, თუ მას საღვთო მადლი არ შეეწია, რა თქმა უნდა, უძლურება აქვს. ჩვენ ამ საკითხებთან დაკავშირებით მაინც უნდა შევეხოთ ცალკე საკითხს იმასთან დაკავშირებით, რომ ბუნებითი თვისების შენარჩუნების ჟამს, გამდიდრებითი თვისების მიღებისას შეჩერება ბუნებითი თვისების მოქმედებისა რეალურია თუ არა. და როგორც არაერთგზის აღვნიშნავს, ამის ყველაზე მკაფიო რეალურობას ადასტურებს მაცხოვრის ჯვარცმა მისი სხეულის საფლავად დადება. ადასტურებს იმიტომ, რომ მის სხეულს ოთხი სტიქიონისგან შედგენილს იმგვარადვე ჰქონდა ბუნებითად დაშლადობის თვისება სიკვდილის შემდეგ, ანუ როცა სული განეყოფა სხეულს და მაცხოვართან დაკავშირებით, როცა მაცხოვრის კაცობრივი სული განშორდა მის კაცობრივ სხეულს,
anu rodesats matshovari katsobrivat ceshmaritad mokda da misi katsobrivi suli anu igi katsobrivi sulit chavida jojoxetchi misi katsobrivi sxeuli saplavat daido da es sxeuli bunebiti tvisebis shesabamisat ratkma unda unda dashladobas dakvemdebareboda is ise unda dashli iqos tikionebat rogorc qvela chventaganis sxeuli ishleba magram es ar mokhda ar axsrulda da es bunebiti tviseba aramokmeda da matshovris sxeulshi tuntsa es bunebiti tviseba mas qovlad sheumtsireblad da dauqnineblad khonda ratkma unda sxvagvarati ceshmariti ადამიანი ვერ იქნებოდა, მაგრამ არ გამოვლინდა ამ ბუნებითი თვისების მოქმედება სწორედ იმიტომ, რომ ღმრთებასთან და ღმერთ ჰიპოსტასთან შეერთებული კაცობრივი ბუნება გადამლახველი აღმოჩნდა დაშლადობისა და ის არ დაშლილა საფლავში, ის არ გახრწნილა, თუმცა ბიოლოგიური გახრწნადობისა და დაშლადობის თვისება ყველა ჩვენთაგანისებრ მას ბუნებითად ჰქონდა. Ასე რომ ეს თვისება შეჩერდა მასში, ეს არ ამოქმედებულა, თორემ მაშინ თუ ჩვენ ამ თვისების ამოქმედებას დაუშვებთ, უნდა ვიფიქროთ, რომ მაცხოვრის კაცობრივი სხეული საფლავად დადებული გაიხწნა და დაიშალა, რაც უხთოებაზე მეტია პირდაპირ რომ ვთქვათ, და გამორიცხულია სწორედ იმსწავლების საფუძველზე, რომ თუმცა მაცხოვრის კაცობრივი სული მის კაცობრივ სხეულს განშორდა, არც მისი კაცობრივი სული და არც მისი კაცობრივი სხეული არ განშორებია ღმერთ ჰიპოსტას, რომელთანაც მარადიულ შეერთებაში არიან. რაც შეეხება აღდგომის ვითარებას, როდესაც მაცხოვრის კაცება აღდგა, კაცობრივი სხეულით აღდგა მაცხოვარი, ამ ჟამს, როგორც გვიაღნიშნეთ, ხდება მისი კაცობრივი ბუნების გარდაქმნა. ჩვენ გამხდომის პირველ ეტაპს არ უწოდებთ გარდაქმნას. ეკლესიის მამები არ ამბობენ, რომ როდესაც გამდიდრებითაც საღვთო ღირსებებით განიმშვალა მაცხოვრის კაცება, ანუ საღვთო ცოდნით, საღვთო ცხოველმყოფელობით, საღვთო მეუფეობითა და საღვთო შემძლეობით, როდესაც მისი კაცება განიმშვალა, ესაა მხოლოდ გამდიდრებითი მხარე, რაც არანაირად არ შეხებია, კვლავ აღნიშნავთ, მის ბუნებით თვისებებს. მაგრამ მეორე ეტაპზე ხდება მაცხოვრის კაცობრივი ბუნების დაცემულობაში გამოვლენილი ბუნებითი თვისებების გარდაქმნა დაუცემელი კაცობრივი ბუნების თვისებებად. აი ეს უნდა გავაცნობიეროთ ზედმიწევნით, თუ არ გვინდა რომ ცნობილებაში შევიდეთ. სხვაგვარად აგ რა იგულისხმება, როდესაც ტერმინ გარდაქმნას ამბობენ ეკლესიის მამები, ეს ტერმინია შემოტანილი წმინდა არსენი ხალთველის მიერ და აბსოლუტურად ადეკვატურია შესაბამისი ბერძნული ტერმინისა. როდესაც გარდაქმნას მიუთითებენ, აქ შეიძლება ვინმეს დაებადოს აზრი, რომ მაცხოვრის კაცება მხვარდა ჰკარგა კაცობრივი ბუნების თვისება. სინამდვილეში აქ გარდაქმნა ხდება თვით მაცხოვრის კაცობრივი ბუნების ფარგლებშივე. ზოგადად ადამიანის ბუნება, ანუ კაცობრივი ბუნება, ყოველთვის ერთ მდგომარეობაში არ იყო. გამოიყოფა ორი მდგომარეობა, მოგეხსენებათ, ერთი ცოდვამდელი და მეორე ცოდვის შემდგომ დროინდელი. როდესაც ცოდვამ დასცა ადამიანის კაცობრივი ბუნება, ამ ბუნებაში, ადამიანის კაცობრივი ბუნებაში, ცოდვამდელი საღვთო თვისებები გარდაიქმნა ხრწნილებას დაქვემდებარებულ თვისებებად. ანუ თუ ცოდვამდე ადამიანი იყო ბუნებით, ბუნებითი თვისებით, მართალია ღვთისგან მიმადლებით, მაგრამ ეს მისი ბუნებითი თვისებები იყო ცოდვამდე, რომ ის იყო უხრწნელი, ცოდვის შედეგად ის ბიოლოგიურად ხრწნადი გახდა. თუ ის ცოდვამდე იყო უკვდავი ბუნებითად, ცოდვის შემდგომ ის გახდა მოკვდავი. და თუ ცოდვამდე ის იყო ტკივილგან უცდელი, მოუწყლველი, დაუჭრელი, ცოდვის დაცემის შემდეგ ის გახდა მოწყლვადი, ტკივილგან ცდელი და ასე შემდეგ. და როდესაც ვამბობთ, რომ მაცხოვარმა აღდგომის ჟამს, როდესაც მისმა ღმრთეებმა მისი კაცება აღადგინა, როდესაც იგი კაცობრივად აღდგა, რომ გარდაიქმნა მისი კაცობრივი ბუნება, აქ იგულისხმება ის კაცობრივი ბუნება გარდაიქმნა, რომელიც მაცხოვარმა მიიღო. მაცხოვარს არ მიუღია და ზოგჯერ ეს ცნობილება ძალიან გამოკვეთილია და ამიტომ გვინდა მკაფიოდ ხაზი გაუსვათ, ზოგჯერ ეს იწერება კიდეც ლექციებზე გამოითქმის სტუდენტების წინაშე სამწუხაროდ ეს უმძიმესი ცნობილება, რომ თითქოს მაცხოვარმა განკაცებისას ცოდვამდელი ადამის ბუნება მიიღო. ეს ასე არ გახლავთ. ცოდვამდელ ბუნებას არც აღდგინება სჭირდებოდა, მაცხოვარმა ყოვლად უცხოელად ყოველგვარი ცოდვის გარეშე მიიღო ცოდვის შემდგომი დაცემული კაცობრივი ბუნება, დაცემულებაში მყოფი კაცობრივი ბუნება, ოღონდ მიიღო მან უცოდველმა ყოვლად უცოდველად. ანუ მიიღო მან კაცობრივი ბუნება მოკვდავი თვისების მქონე, ბიოლოგიური ხრწნადობის თვისების მქონე და ტკივილგანცდის, ანუ მოწყლვადობის თვისების მქონე. აი ეს ბუნება მიიღო მაცხოვარმა, როგორც ამაზე დიდი ღვთისმეტყველნი ხმამაღლა ხადაგებენ და მოძღვრებას რჯულდებითად გვიკანონებენ, იქნება ეს კაბადოკიელი მამები, უფრო მოგვიანო პერიოდის წმინდა კირილე ალექსანდრიელი, კიდევ უფრო გვიანდელი უდიდესი მღვდელმესიტყვე წმინდა ანასტასი სინელი, მაქსიმე მხსარებელი, იოანე დამასკელი თუ სხვები. ჩვენ ანასტასი სინელის ვრცელი სწავლება ამასთან დაკავშირებით წმინდა არსენი ხალთველის უბრწყინვალესი თარგმანით გამოვაქვეყნეთ. დაინტერესებულ მკითხველ შეუძლია ნახოს ჟურნალ გზასამეუფოს მეოთხე ნომერი 94 წლის, სადაც ვრცელი განხილვა გვაქვს ამ საკითხისა, თუ რა თვისებების კაცობრივი ბუნება მიიღო მაცხოვარმა. და სრულიად გამონაკლისის გარეშე, ესე იგი კერძო აზრის გამონაკლისის დონეზეც კი, ამ დონეზეც კი არ არსებობს არავითარი გამონაკლისი, ერთ სულოვნად ღაღადებს ეკლესიის მამათა მწყობრი და საპირისპირო აზრი მათ უდიდეს უხთოებად მიაჩნიათ, ღაღადებს იმას, რომ მაცხოვარმა მიიღო დაცემული კაცობრივი ბუნება
თავად ცოდვის, ცოდვილიანობის, ყოვლითურთი მიუღებლობის ჟამს. ესე იგი, ბუნებითად უცოდველი ცხადია, ვერანაირ ცოდვილიანობას ვერ მიიღებდა, მაგრამ მან მიიღო ცოდვის შედეგი, რაც ცოდვამ შეზინა ჩვენ კაცობრივ ბუნებას, აი ეს დასნეულებული კაცობრივი ბუნება მიიღო მან, რომ განეკურნა იგი, რომ აღედგინა იგი თავდაპირველ დაუცემელობაში და უცნეულობაში. ამიტომ, როდესაც მართლმადიდებლებსა და მონოფიზიტებს შორის იმართებოდა პაექრობა, განსაკუთრებით აგიგულისმოება მონოფიზიტთა ერთ-ერთი უკიდურესი სექტა, ივლიანით გაიანიტების სექტა, რომლებიც მიიჩნევდნენ ზოგიერთი თანამედროვე ცრუხთისმეტყველის მსგავსად, რომ თითქოს მათ ხوارმა უხრწნელი და დაუცემელი კაცობრივი ბუნება მიიღო, მათთან პაექრობის ჟამს მართლმადიდებლები საღვთო წერილიდან სრულიად უპირობოდ უსაბუთებდნენ, რომ შეუძლებელი იყო ჩვენ გვეთქვა აღდგომამდე მაცხოვრის კაცობრივი ბუნების შესახებ, რომ იგი თითქოს და ცოდვამდელი კაცობრივი ბუნებაა. მართლაც სახარება მკაფიოდ გვიდასტურებს, რომ მაცხოვარს ჭეშმარიტად მოშივდა, ჭეშმარიტად მოსწურდა, ჭეშმარიტად დაიღალა იგი, ჭეშმარიტად გადმოსდინდა ცრემლი, ჭეშმარიტად გადმოსდინდა მას სისხლი და წყალი, ჭეშმარიტად ჯვარცეცვა და ტკივილი განიცადა მან კაცობრივად, ჭეშმარიტად მოკვდა, ანუ მისი კაცობრივი სული ჭეშმარიტად განშორდა მის კაცობრივ სხეულს, ჭეშმარიტად დაიდო საფლავად. ეს ყოველივე გახლავთ დაცემული კაცობრივი ბუნების თვისებები და არა დაუცემელისა. დაუცემელი, ანუ უხრწნელი კაცობრივი ბუნება არ შეიძლება რომ მოწყლოადი იყოს, არ შეიძლება რომ დაიღალოს, ან მოშივდეს მას, ან რაიმე გამონადენი ან გამონაყოფი ქონდეს და სხვა. როდესაც მართლმადიდებლური განწყობა იმისა, რომ ნებისმიერ ერეტიკოს რაღაცნაირად უგულშემატკივროს ჭეშმარიტებისკენ, რომ როგორმე აქეთკენ გაუხსნას გზა და ჭეშმარიტება დაანახოს და ამ დროს გაუკუღმართებულთა მხრიდან კაფიოდ ითქმოდა, რომ მართლმადიდებელთა მიმართ, რომ თუ თქვენ, ესე იგი მართლმადიდებლები, მკვდრეთით აღდგომის შემდგომ აღიარებთ მაცხოვრის კაცობრივი ბუნების უხრწნელებას, უკვდავებას და ტკივილგანუცდელობას, რატომ არ შეიძლება, რომ იგივე ვაღიაროთ ჩვენ შეერთების პირველ წამიდან, ესე იგი როდესაც მაცხოვარი კაცობრივად ჩაისახა? მართლმადიდებლები ამაზე მკაფიოდ უპასუხებდნენ: ჩვენ ასეც ვიტყოდით, რომ ამის შესაძლებლობას გვაძლევდეს წმინდა წერილი, და რადგან ჩვენი მოძღვრება წმინდა წერილს უნდა ეყრდნობოდეს თავიდან ბოლომდე, ხოლო წმინდა წერილი კაფიოდ მიგვითითებს, თუ რა მდგომარეობისა იყო ეს კაცობრივი ბუნება, რომელიც მაცხოვარმა მიიღო, აი ეს დადასტურებანი საღვთო წერილისა კატეგორიულად გამორიცხავს იმის თქმას, რომ შეერთების პირველ წამიდანვე, ანუ საღვთო ბუნების კაცობრივ ბუნებასთან შეერთების პირველ წამიდანვე, თითქოს კაცობრივი ბუნება უხრწნელი, უკვდავი და ტკივილგანუცდელი ყოფილიყო. ამას გამორიცხავს საღვთო წერილი, რადგანაც კვლავ აღნიშნავთ, კაფიოდ მიგვითითებს მაცხოვრისგან მიღებული კაცობრივი ბუნების თვისებებზე, რომ ის იყო დაღლადი, შიმშილის განცდელი, ანუ საზრდოს საჭიროებელი, წყურვილის განცდელი შესაბამისად, გამონადენის მქონე და სხვა, მოწყლვადი და ასე შემდეგ. ეს ყოველივე კი ცოდვამ შეზინა ადამიანის კაცობრივ ბუნებას, და ამასაც რომ ჩვენ თავი დავანებოთ, ზოგადად მაცხოვარებითი სწავლება სწორედ იმას გულისხმობს, რომ დაცემული რაცაა და დასნეულებული რაცაა, ის განიკურნოს, და თუ დასნეულებამდელი კაცობრივი ბუნება მიიღო მაცხოვარმა, მაშინ რა განხკურნა მან? განხკურნა ის, რაც დაეცა, ის, რაც დასნეულდა, და ამიტომ არი უკადრისა მან ჩვენი დაცემული კაცობრივი ბუნების მიღება. მან ყოვლად უცოდველმა, ყოვლად უცოდველად სწორედ ეს ბუნება მიიღო, და თავისი აღდგომის ჟამს, კაცობრივი აღდგომის ჟამს, ეს ბუნება თავდაპირველ დაუცემელობაში აღადგინა. სწორედ აღდგომისას წარმოჩნდება კაცობრივი ბუნება განკურნებული ყოველივე იმ სნეულებისგან, რაც ცოდვამ შეზინა კაცებას. ამიტომ ეკლესიის მამები მკვეთრ მიჯნას ავლებენ მაცხოვრის კაცობრივი ბუნების აღდგომამდელ მდგომარეობასა და აღდგომის ჟამს მდგომარეობას შორის, რომ აღდგომამდელი მდგომარეობა მაცხოვრის კაცობრივი ბუნებისა ზედმიწევნით იმგვარია, როგორიც ჩვენია ამჟამად ამ მოცემულ წუთს ამ დაცემულ მდგომარეობაში, ხოლო აღდგომის ჟამს მაცხოვრის კაცობრივი ბუნება უკვე იმგვარადაა გარდაქმნილი, რაგვარიც ეს ბუნება იყო ადამისა ცოდვით დაცემამდე. ანუ მას უკვე აქვს უხრწნელებისთვისება, მას აქვს უკვდავებისთვისება, მას აქვს მოუწყლველობის, ტკივილგანუცდელობისთვისება. ესაა სხეული, რომელიც ნივთიერ დაშლადობას აღარ ექვემდებარება, ესე იგი ის არ შეიძლება რომ სტიქი უნებად დაიშალოს, ამიტომ რომ ის დახშულ კარში შედის, გამოდის, მაგრამ ესა აბსოლუტურად რეალური სხეული და გაცილებით რეალური ვიდრე დაცემული სხეულია, იმიტომ რომ რეალურობა საერთოდ განსაზღვრავს ქმედითუნარიანობა და შემძლეობა, და აღდგომილი სხეული გაცილებით ქმედითუნარიანია, გაცილებით ნამდვილია, გაცილებით ძლიერ მოქმედია ვიდრე დაცემულ მდგომარეობაში მყოფი სხეული, რომელიც უძლურების შემცველია. აი ეს მეორე მდგომარეობა იწოდება სწორედ გარდაქმნათ, მაგრამ გარდაქმნათ არა იმ გაგებით, კიდევ ერთხელ მკაფიოდ ხაზს უსვამთ, რომ მაცხოვრის კაცობრივი ბუნება კაცობრივი ბუნების საზღვრებიდან გავიდა, არამედ მაცხოვრის კაცობრივი ბუნების დაცემული მდგომარეობა აღდგინდა იმ დაუცემელ მდგომარეობაში იმავე კაცობრივი ბუნებისა, რაც მას ჰქონდა ცოდვით დაცემამდე. და რადგანაც ცოდვით დაცემამდე ადამს ნამდვილი კაცობრივი ბუნება ჰქონდა, ამ ბუნების გამოვლენის ჟამს, როდესაც მაცხოვარი მკვდრეთით აღდგა და ამ პერსპექტივაში ტერმინ გარდაქმნის გამოყენება
გამოყენების ჟამს უკვე ყოველგვარი არგუმენტი და საბაბი ესპობა იმ ცრუ აზრს, რომ თითქოს ვიტყვით რა, რომ მაცხოვრის კაცობრივი ბუნება აღდგომის ჟამს გარდაიქმნა, ამით ვითომცდა იმას მიუთითებდეთ, რომ იგი ბუნების საზღვრების მიღმა გავიდა. კვლავ კაცობრივი ბუნების საზღვრებშია ყოველივე, ოღონდ კაცობრივი ბუნების იმ მდგომარეობის საზღვრებში, რაც ცოდვამდე იყო. ცოდვა ზღვარგამყოფია საერთოდ ადამიანის ბუნების ისტორიაში, ზღვარგამყოფია იმდენად, რამდენადაც ცოდვამდე ეს ბუნება სხვაგვარ ბუნებით თვისებებს ავლენ და ცოდვამ დაასნეულა მისი ბუნება. მართალია ცოდვა ბუნებიდან ცხადია არანაირად არ აღმოცენებულა, იმიტომ რომ ცოდვა არ არის ბუნებითი მოვლენა, ცოდვა არის ბუნების გარეგანი, ბუნებისთვის უცხო მოვლენა, მაგრამ ინფექციასავით იგი შეიჭრება პიროვნული ნებიდან ბუნებაშიც. თუ ადამიანი საკუთარ პიროვნულ ნებას გაუხსნის ამ ცოდვას, პიროვნულ არჩევანს თუ გაუხსნის ამ ცოდვას, ეს ცოდვა შეიჭრება მის ბუნებაშიც და ასნეულებს მას. ასე მოხდა ჩვენს პიროვნშობელთა კაცობრივ ბუნებაში, მათი პიროვნული არჩევანის გამო, რადგანაც ისინი ნებაყოფლობით მიდრკენ უკეთურებისკენ, გზა გაუხსნეს რა უკეთურებას, ამ უკეთურებამ მათი კაცობრივი ბუნება დაასნეულა და თავდაპირველი საღვთო ღირსებანი ამ კაცობრივი ბუნებისა, როგორც ვე გითხარით, გაფენქრთალდა და გაქარწყლდა, ნაცვლად ამ ღირსებებისა კი ცოდვის მიერ სნეულებანი გამოვლინდა. აი ამ სნეულებათა მიერ დაწყლულებული კაცობრივი ბუნება მიიღო მაცხოვარმა და განკურნა იგი, აღადგინა რა თავდაპირველ ცოდვამდელ უცოდვო მდგომარეობაში. ანუ ეს ყოველივე ხდება ერთი ბუნების მდგომარეობათა შიგნით. კაცობრივი ბუნების ერთი მდგომარეობიდან ხდება აღდგინება კაცობრივი ბუნების და ზიახსვლა კაცობრივი ბუნების მეორე მდგომარეობამდე. ამიტომ არ შეიძლება არანაირად, რომ ვკვდრეთით აღდგომისას მაცხოვრის კაცობრივი ბუნების გარდაქმნის შესახებ, როდესაც ვსაუბრობთ, ეს გარდაქმნა ჩვენ რაღაც კაცობრივი ბუნების საზღვრების მიღმა გასვლად წარმოვაჩინოთ. კვლავ კაცობრივი ბუნების საზღვრებშია ყოველივე, აბსოლუტურად დატევნითად, მაგრამ საკუთრივ კაცობრივი ბუნება, რადგანაც ყოველთვის ერთ მდგომარეობაში არ იყო და ორი მდგომარეობა გამოიყოფა, მეორე მდგომარეობის დასნეულებული მდგომარეობის, ამ კაცობრივი ბუნების დასნეულებული მდგომარეობის მიმღებმა მაცხოვარმა, იგივე კაცობრივი ბუნება აღადგინა იმავე კაცობრივი ბუნების პირვანდელ ცოდვამდელ მდგომარეობაში, ანუ უცოდველ, უხრწნელ და ტკივილგანუცდელ მდგომარეობაში. ეს არის სწორედ წოდებული გარდაქმნა, იმიტომ რომ ამ დროს მართლაც გარდაქმნა ხდება ბუნებითი თვისებებისა. ესე იგი, დაცემული ბუნებითი თვისებები კაცებისა გარდაიქმნება იმავე კაცების დაუცემელ ბუნებით თვისებებად. და ეს გარდაქმნა ხდება საკუთრივ ბუნებაშივე და ამით განსხვავდება ეს მეორე ეტაპი იმ პირველი ეტაპისგან გაქვთობისა, რაზე ჩვენ საუბრობდით, რომ პირველ ეტაპზე მხოლოდ გამდიდრება ხდება ღმრთეებისგან კაცებისა ყოველგვარი გარდაქმნის გარეშე რომელიმე კაცობრივი ბუნებითი თვისებისა. ესაა პირველი ეტაპი, როდესაც საღვთო ცოდნა, საღვთო შემძლეობა, საღვთო ცხოვრებმყოფელობა და საღვთო მეუფეობა გამშვალავს მაცხოვრის კაცებას და ამდიდრებს მას. ეს მხოლოდ გამდიდრება არანაირად გარდაქმნას არ ნიშნავს, მაგრამ მეორე ეტაპზე პირდაპირი მნიშვნელობით გარდაქმნა ხდება დაცემული კაცობრივი ბუნებისა დაუცემელ კაცობრივ ბუნებად, ანუ ცოდვამდელ კაცობრივ ბუნებად. ეს სწავლება ქვაკუთხედი გახლავთ მართლმადებლური მოძღვრებისა. ჩვენ ყველა მსმენელს ვთხოვთ, მოვითხოვთ კიდეც მათგან, იმიტომ რომ სხვაგვარად აზრი არა აქვს რაიმე საუბრისა და რაიმე განმარტების მოსმენას, ჩვენ თვითონ თუ მოშურნეობას, გულმოდგინებას არ გამოვიჩენთ, ამიტომ ყველას ვთხოვთ, ეს სჯული დადებულია, განმარტებანი აბსოლუტურად ზედმიწევნითი გამოქვეყნებულია, ხელმისაწვდომია, წმინდა იოანე დამასკელის შესაბამისი ნაშრომი მოიძიონ, გულმოდგინედ დაამუშაონ, შესაბამისი თავები დაიზეპირონ, შეგვიძლია ასე ვთქვათ, შეისისხოთონ და ყველას ვარწმუნებ, რომ თუ ამგვარი შესისხოცება ჭეშმარიტად მოხდება, ვერანაირი საცდური მათ ამ ჭეშმარიტი მოძღვრებიდან ვეღარ გადადრექს, არანაირი ცდომილება კონკრეტულად ამ დოგმათთან დაკავშირებით მათ აღარ შეეხებათ, როდესაც ისეთი უმტკიცესი საფუძველი ექნებათ, რასაც წმინდა იოანე დამასკელის ზემოხსენებული ფუნდამენტური საღვთისმეტყველო ნაშრომი გულისხმობს. ჩვენ დროებით აქ დავასრულებთ, გმადლობთ ყურადღებისათვის.